დედა ყოველთვის მეუბნებოდა, რომ ყოველთვის ფრთხილად ვიყავი ბიჭებთან, რადგან სიყვარული ცეცხლთან თამაშს გავს და მატკენს. დედა ალბათ მართალია, რადგან როცა ხედავ ჩემი გული იწვის. შენი მიზიდულობა უფრო მეტია ვიდრე შიში. თავს ვერ ვუმკლავდები ისევ და ისევ გრძელდება. მინდა შენ სამყაროში მთლიანად შემოვიდე. მიყურე ახლა შენ მე ცეცხლს აშიტო და ამას ვერ აქრობ. ჩვენი სიყვარული ცეცხლთან თამაშს გავს. ჩემი სიყვარული იწვის. იწვის პატარა იწვის. ცეცხლთან თამაში. ჩემი სიყვარული ფერფლება. ამიტომ აცი თამაშობოი. არა მე უკვე ძალიან შევტოვე. ასე უეცრად ეს ყველაფერი თამაში აღარ გავს. სიყვარული ეს თითქოს წითელი ალია. ქარი მიავით და ეს ცეცხლიც იზრდება. წამალია შხამი თუ ეზედამაც არ იცის. ოზაკეთ ხორო ჩემ გულში მაგრამ ეს პოლიციამ რატომ არ იცის? განთავისუფლე შენგან ჩემი გული. აკოცემას მიდი რატომ ენატრება მე არც კი ვიცი? ეს დამოკიდებულება ნარკოტიკს გავს. შავი ფერით იმოსება ჩემი გული. მინდა შენი ოპა გავხდე. მე შენი სიყვარული მწყურია. მინდა შენი ოპა გავხდე. ჩემი დაღგახდები უბრალოდ დაელოდე. შენი სიყვარული მწყურია. ფაია. რატომ არ ასვენებ ჩემ გულს? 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 მამა, ზუსტად როგორ დაპატიჟა? დედა პაემანზე. წერილი უნდა მივწერო. ეს რა არის? შენ წინაშე მტრედ მაგცევ. უნიზეზოდ მომწარებ და ნერვებს მიშლი. მე სერიოზული ვარ, მაგრამ უიღბლოს მანძგავსებ, რომ მერე ჩემ გირჩევს. ასე რატომ ზრუნავ შენზე? ჩამოყალიბებულ ადამიანს აიძულებ პატარა ბავშვით მოიქცეს. მე ყველაფერს შევძლებ თუ შენ ერთად მიქნები. აბგგ ევზდ ჰაკუნა მატატა. პროფილის სურათს არ ცვლი, მაგრამ მაინც ატო ვამოწმებ. შენ ასე ადვილადაც ნუ შემაფასებ. ნერვიულობას ვიწყებ. ვინ ხარ? თავის შესანიშნავი გონია? რატომ აგძელებ ჩემ გამოწვევას? შეწყვიტე გაჩერდი. გაჩერდი სანამ შენთვის მიკოცნია. სანამ ჩემს გულს გაუშვი ხარ. თქვი რა გინდა? რა ის რაც რეალურად გინდა? შემაწერე სანამ შენთვის მიკოცნია. სანამ ჩემს გულს გაუშვი ხარ. თქვი რა გინდა? რა ის რაც რეალურად გინდა? შიმი კოკობაბ გონი მომწონს მიდი ქვემოთ მიუშვი ნუგწვენია ჩემ საქმეს შევასრულებ შენს თაბრუდან ხვევ გულში ასეთ მოგიქცევ კალებში როგორც ძვირფას შვენიერი ღამეა ყველაფერი შესამჩნევია თავს ვერ ვუშველე შემიყვარდი შენი მოძრაობით მთვრალი ვარ დაივიწყე შენ აქამდე ჩემზე იცოდი სპარულის ტიპებს რიტმს აყევი ქვევით პატარა რიტმს აყევი ქვევით პატარა ლაშვი დაიყვირე ჩვენ we going კოკობაბ შიმი კოკობაბ გონი მომწონს ნენელა ქვემოთ ნუგწვენია ნუ მიაქცევ ყურადღებას სხვების აზრს დღეს გაჩერებამდე როგორც ახალწლის პასუხ გამომივიდა ჩვენი ბოლო ღამეა ღამე მხოლოდ ჩვენია არიღებოდა ჩემთან მოდი ყველაფერი მე მომანდე ნენელა კონტროლს კარგავ დავივიწყოთ ყველაფერი ნუ ხელას ხებზე იმოძრავე საჯდომ ისეთი ფუნფულაა. კაცები სულ მეკითხებიან თავისუფალი თუ ვარ. ტუჩები ისეთი ტკბილია, ისეთი თავდაჯერებული ვარ. ხალხი ვაცებით მხდება. მოდი გავინძრეთ და გავგიჟდეთ. ავუშვათ გიჟებივით. Hello bitches. გამოიცანი სად ვარ? შოპინგ ტური მაქვს ტოკიოში. ვიღვიძებ ჩემს თვითფრინავში. ყოველდღე ტორტილიას მივიცმე. მოვიგებ პარტიას მაკაოში. შენიც იმე საუკეთესო ვარ. ნუ მაბეზებ თავს ზარებით. ნუ ფლირტავებ კაკაოში. ნუ ბრილიანტის კბილები მაქვს. მე ვინ შემაჩერებს? 22 კარატის ფეი დუბაიში მივიღე. ჩემი ბიჭები გათერავენ შენ ბიჭებს. ჩემი ბიჭები უყმად მოუღებენ ბოლო შენ ბიჭებს. ვაუ! საჯდომ ისეთი ფუნფულაა. ბიჭები მეკითხებიან თავისუფალი თუ ვარ. ეს ტუჩები ისეთი თბილია. სადაც არ უნდა წავიდე ხალხი გიჟდება. ისეთი თავდაჯერებული ვარ. მოდი სულ გავგიჟდეთ. ავუშვათ როგორც დისკოში. Hello bitches.